მოგესალმებით, ეთერში მედიაკავშირი ობიექტივი, გადაცემა დიალოგი პირდაპირ ეთერში. Მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი მაკა რაზმაძე და ჩვენ 1 საათის მანძილზე ვიქნებით ერთად. Გვისმინეთ რადიო ტალღაზე 105.0, გვიყურეთ ინტერნეტის მეშვეობით საიტზე obiektivi.net და ასევე მეტროლი მაუწყებლობით ტელეეთერით შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ, შეგიძლიათ მონაწილეობაც მიიღოთ ჩვენს გადაცემაში, როგორც ყოველთვის თქვენ უკვე იცით ამის შესახებ და გამოგიცხადებ ტელეფონის ნომერსაც, ეს არის 2-388-105. ასევე Skype-ის მეშვეობით შეგიძლიათ დაგვირეკოთ, გამოთქვათ თქვენი აზრი თემასთან დაკავშირებით და Skype-ის მისამართის კვლავაც უცვლელია, ეს არის ლათინური ასოებით ობიექტივი. დღეს ვაგრძელებთ გუშინდელ თემას, ასე ვთქვათ, ეს არის საპრეზიდენტო კანდიდატები და დღეს გვყავს არაჩვეულებრივი სტუმარი სტუდიაში, რომელიც იმდენად არ არის ცნობილი ფართო საზოგადოებისთვის, მაგრამ არ ვიცი, მე მგონია, რომ თქვენ ძალიან გესიმპატიორებათ ეს ადამიანი, ისევე როგორც მე ძალიან მესიმპატიორა. ეს არის ნამდვილად არაჩვეულებრივი ქალბატონი, დიახ, პრეზიდენტობის კანდიდატი, ახალი სახე არის პოლიტიკაში და ჩვენ ერთად გავიგებთ დღეს, რამ გადააწყვეტ ინა ჩვენს არაჩვეულებრივ ქალბატონს ის, რომ ეყარა კენჭი საპრეზიდენტო კანდიდატად. ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ჩემი აზრით. ეს არის შვიდი შვილის დედა, ფილოლოგი ქალბატონი ასმათ მაჭავარიანი. მოგესალმებით ქალბატონო ასმათ. მოგესალმებით ქალბატონო მაკა. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებსაც. რამ გადამაწყვეტინა მონაწილეობის მიღება საპრეზიდენტო არჩევნებში? ეს ჩემთვის იმდენად მოულოდნელი. თქვენ პირდაპირ კითხოსე პასუხს შეუდექით. კარგი, კარგი. კი ბატონო. იცით, იყოს ეს პირველი შეკითხვა. ეს მე თვითონ უსვამავ ჩემ თავ შეკითხვას, იმიტომ რომ ეს ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო, როცა მომმართეს დედებმა და მითხრეს, რომ მე უნდა მიმეღო მონაწილეობა და ჩემთვის იცით რა იყო, ტრაგედიაც იყო ეს, იმიტომ რომ ქვეყანაში ჩემი წარდგენა პრეზიდენტობის კანდიდატად არ უნდა ყოფილიყო საჭირო დედებისთვის თვითონ, ჩემი აზრით ესეთი, მაგრამ იცით, მათ ისეთი ისე მთხოვდნენ და ისეთი ზეწოლა იყო ჩემზე პირდაპირ, რომ ნამდვილად ძალიან განვიცადე, ბევრიც ვიფიქრე, მაგრამ ბოლოს დავთანხმდი, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა ადრე კანონპროექტები, გქონდა დედისაც სოციალური დაცვის შესახებ გარანტიების შესახებ კანონპროექტი, რომელიც ძალიან ეს აქტუალური იყო იმ პერიოდისათვის, 2002 წელში მოხდა ეს. მაგრამ გპირდებოდნენ, რომ მოგვეხმარებოდნენ, გპირდებოდნენ, რომ დაგვიჭერდნენ მხარს, მაგრამ არ მოხდა ეს, ასე მე გავჩერდით, იმიტომ რომ ნუ აღარ ქონდა აზრი ბრძოლას, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა უკვე ისეთი სიტუაცია და შეიქმნა ქვეყანაში, რომ აუცილებელი გახდა ჩვენ ვიმსჯელოთ ამის შესახებ და მივიტანოთ საზოგადოება, ისი გაკეთება შეიძლებოდა და რა არ გაკეთდა ამ 20 წლის განმავლობაში. კერძოდ, შეიძლება გავაგრძელო. კერძოდ, შეიძლება უბრალოდ თუ მეც მომცემ საშუალება რაც ხანდახან ჩავერთო ხოლმე. კარგი იქნება. მე წარდგენაც კი არ დამისრულებია თქვენი. ძალიან სასიამოვნო, რომ ესეთი აქტიური ქალბატონი ბრძანდებით. აი, უცებ ინიციატივა ჩაიგდეთ ხელში. ეს თუ პრეზიდენტი გახდებით, ძალიან ისეთი კარგი თვისება იქნება ამ შემთხვევაში. ქალბატონ ასმათ, მე არ მითქვამს, რომ თქვენ ბრძანდებით, თქვენ გაქვთ თქვენი ორგანიზაცია, რომელიც დღესდღეობით შესაძლო არის ფინანსური ნაკლებობის გამო იმდენად ვერ აქტიურობს, მაგრამ ეს არის საკმაოდ ისეთი საინტერესო ორგანიზაცია. აი, მე ჩავიწერე დედა ოჯახი საზოგადოება, მრავალშვილიან ოჯახთა კავშირი, ასე ეწოდება ამ საზოგადოებას. ძალიან საინტერესო არის, ვისაუბროთ ამ თემაზეც, რა საკეთებდა ეს ორგანიზაცია, მე რატომ შეჩერდა მისი საქმიანობა, თქვენ საინიციატივო ჯგუფმა წარგადგინათ. აი, თვითონ ეს მომენტიც არის ძალიან საინტერესო. თქვენ, რა ვიცი, ხა ისეთი არ გზანდებით ისეთი დონის ქალბატონი, ხა რაღაცა მატრაკვაცულად როიციან ხოლმე, გამბოხტომა და
ხოხდებით რასაც ვამბობთ, მერიდება კიდეც რომ ამას ვამბობ, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ უბრალოდ ყურადღების მიქცევის მიზნით უნდათ ადამიანებს. აი ყოველთვის მიკვირდა თქვენნაირი ადამიანებისგან, ინტელიგენტი ქალბატონისგან, რატომ შეიძლება მოგინდეს, მით უმეტეს რომ არასდროს პოლიტიკაში არ ყოფილხართ, რატომ შეიძლება ესეთ ადამიანს მოუნდეს, რომ უცებ პირდაპირ პრეზიდენტობით დაიწყოს? იცით რა შეასაქმე, ეხლა შეიძლება არ ყოფილვარ მე პოლიტიკაში აქტიურად, მაგრამ ამ ქვეყანაში, როცა ამ გრევის პერიოდში გააჩნდა გაზრდი თუნდაც 3 და 4 შვილს, ეს უკვე პოლიტიკაში ყოფნა და განაცხადია ფაქტიურად ამ ქვეყნის პოლიტიკოსობაზე. ჯერ ერთი, მაგრამ მერე მეორეც ჩვენ ძალიან აქტიურად ვფიქრობდით და ვაანალიზებდით ყველა იმ სიტუაციას, რაც ხდებოდა ქვეყანაში ამ პერიოდის მანძილზე. Да, საერთოდ საბჭოთა კავშირი რომ დაინგრა, უკვე სისტემა ჩამოიშალა მთლიანად მართვის. უკვე აი ის ბრძანებლური ეკონომიკური სისტემა, რომელიც არსებობდა და რომელიც იყო პარტოკრატიაზე დამყარებული სისტემა, უკვე დაიშალა ეს სისტემა და აღარ არსებობდა. ეს უნდა დაშლილიყო, იმიტომ რომ ერთ ადამიანზე, ერთ პიროვნებაზე აწყობილი იყო ეს სისტემა და ყველა რგოლი ემსახურებოდა იმ ერთი ადამიანის აზროვნებას. გარდაიცვალა სტალინი და დაიწყო ნგრევა სისტემამ. მოდი ასე ვთქვათ და ეს დაანგრია იმან, რომ ბებიებისგან და ბაბუებისგან ხშირად გამიგია, რომ კაცი არ დატოვა თავის შემცვლელი სტალინმა, რომ რაღაც გაიგდა. ვერც დატოვებდა, იმიტომ რომ ვინც ჭკვიანი იყო, ის იმას არ დაემორჩილებოდა იმ შემთხვევაში და ჩამოიშალა ეს სისტემა ასე თუ ისე. მაგრამ დარჩა ეკონომიკური ბაზა მაშინ, საკმაოდ მყარი ქონება დარჩა. როცა მოვიდა ეროვნული მთავრობა, სხვადასხვა მცდელობა იყო, რომ ამ ბაზის საფუძველზე შექმნილიყო კერძო, ანუ დემოკრატიულ საწყისებზე აწყობილი საზოგადოება და მართვის სისტემა. მაგრამ უკვე ცნობილი მოვლენების შემდეგ იმ პერიოდში ეს შეუძლებელია, ბრძანებულებაც იყო მთავრობის მაშინ, რომ ეს ყველაფერი, რაც იყო კოლმეურნეობები იყო თუ რაც იყო, ყველაფერი გადაწყობილიყო. ეს ძალიან შორს ავალთ ჩვენ. ხო, მაგრამ იცით რა შეიძლება, აი ზუსტად არ არის. აი იცით რა, ხო, მაგრამ ეს უნდა ყველაფერი აწყობილიყო უკვე ახლებურად. კერძოს ფლობელობაზე დამყარებულ სისტემაზე. ეს არის მთავარი, იცით, და ეს სისტემა არ ჩამოყალიბდა. ყველაფერი დაიშალა, ყველა ფერი დაინგრა და ჩვენ ზუსტად ამას მივიწყეთ. მიზეზი რა გონია თამის? მიზეზი ეხლა რა მგონია? ის დაიშალა და ახალი არ გაკეთდა. ეს იყო სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო. იცი, შეიძლება ვიღაცას არ უნდოდა ეს როგორ გაკეთა, შეიძლება ვერ გააკეთა. მე ეხლა მაგას არც ლანძღვას ვიწყებ ვინმესას, არც განკითხვას, მაგრამ ეს რომ ასე უნდა გაკეთდეს და სხვანაირად არ შეიძლება და ეს მე ვიქნები თუ სხვა, ბოლო ეს არის საქართველოსთვის. აი ამაშია საქმე. უნდა შეიქმნას მართვის სისტემები, რომელსაც ვერაფერი ვერ შეარყევს, ვერც ხელისუფლების სულა შეარყევს, ვერც ეკონომიკური რაღაც შეიძლება რაღაც მოხდეს, მაგრამ აი არ უნდა აეწყოს სისტემა ბოლოს და ბოლოს, რომელსაც უკვე და ეს იქნება კერძო, ანუ შერეული და თავისუფალი ეკონომიკური პრინციპებზე დამყარებული მართლობა და ნამდვილი დემოკრატია. ხა დემოკრატია დღეს ესმით რომ აუცილებლად სიტყვის თავისუფლება, პიროვნების თავისუფლება, კი მესმის, მაგრამ თავარია დემოკრატია, დემოკრატიული მმართველობა დაიწყოს ქვეყანაში და ამაზე დამყარდეს მთლიანად ეს საზოგადოება. ქალბატონო ასმათ, პირველი ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში, იმოდის ჩვენ სმენელს და მაყურებელსაც მოუსმინოთ, რას გვეტყვიან თქვენს თავლაზე. მოგესალმებით და გისმენთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. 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 ქალბატონს მინდა უთხრა, რომ აბსოლუტურად არაკომპეტენტურია, რეალს ლაპარაკობს, თვითონაც არ იცის. რატო ესე უხეშად? მე ხარო სამნაირი პრეზიდენტისაგან და საერთოდ ძალიან გააბიაბრუეთ ამ პრეზიდენტობის, რა ქვია, ინსტიტუტი. ძალიან სამწუხაროა, რომ აი ხო უყურებ მე ამ გადაცემას და პედაგოგი არ ხფოთებული ვარ. დიდი მადლობა. რა ქვია, დაფიქრდეს ეს ქალბატონი, ან რეალს ლაპარაკობს, ან სტალიზერები ლაპარაკა, ან საერთოდ რანაირად არჩევს სიტუაციას. 7-7 ყავს, მოუაროს იმ 7 შვილს ჯობია.
ძალიან დიდი მადლობა. მოდით ცოტა უფრო რაღაც არ ბილათვე საუბრეთ ხოლმე ერთმანეთს. მე ყველაფრისთვის მზადო არ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველაფერი ვიცი რაც ხდება საქართველოში და ძალიან კარგად მესმის და მომზადებული ვარ ამისთვის, იმიტომ რომ არ არის საზოგადოებისთვის ადვილი აღსაქმელი ის რაც ხდება დღეს, იცით? იმიტომ რომ აი ჩვენ გვაქვს კანონ პროექტები იმის შესახებ და კანონ პროექტები ჯერ არა, აი პროექტები გვაქვს დადებული, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ეს სისტემები. რა სისტემას გულისხმობს? ეს რა სისტემას გულისხმობს და აი ქვეყნის მართვის სისტემები როგორ უნდა დალაგდეს. ეს უნდა დაიწყოს კერძო სამართალზე. ანუ ჩვენ უკვე პროგრამაზე გადავედით, როგორ ჩანს. თქვენ გაქვთ ჩამოყალიბებული პროგრამა თუ უბრალოდ რაღაც კონკრეტული დებულებები გაქვთ? დებულებები ჩვენ კონკრეტული, აი კონკრეტული პროგრამა არის ის, ჩვენი ამომავალი, ამოსავალი წერტილი არის ის, რომ უნდა დაიწყოს სისტემის მშენებლობა კერძო და კერძო სამართალზე დამკვიდრებული ფორმით. ეხლა რა ხდება? როგორ უნდა მოხდეს ეს? მე აქ არავარ იმისთვის მოსული, რომ აი რაღაც მართლა ჩემი რაღაც წარმოვაჩინო და რაღაც ისეთი გავაკეთო. მართლა აი მე გულით მინდა რომ ეს გაკეთდეს ყველაფერი ისე როგორც საჭიროა ამ ქვეყანაში და ბოლოს და ბოლოს მე გავაჩინე შვიდი შვილი და არავისთვის არაფერი არ მითხოვია, მაგრამ გული მტკივა ამ ჩემ შვილებს რა უნდა დაუტოვო მომავალში? ან შვილი შვილებს, ან თქვენ შვილებს, ჩემთვის არ არსებობს სხვისი და ჩემი შვილი, ჩემთვის ყველა შვილი შვილია და უკეთესია. თუ სხვისი უკეთესი იქნება, ეს ჩემთვის უკეთესია, იმიტომ რომ ჩემი შვილებიც იმის მაგალითზე გაიზრდებიან. ისე თუ ცუდად გამომივა შვიდი შვილის გამჩენი ქალბატონის პირობაზე არაჩვეულებრივ ფორმაში ბრძანდებით. ძალიან სიმპათიური ქალბატონი ბრძანდებით. მოდი ზარი მივიღოთ კიდევ ერთი. ბარემ რადგან შეგაწყვეტინეთ, მოусმენთ კიდევ ერთ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს. მოგესალმებით. მოგესალმებით და გისმენთ. ჩემებია. არის მის კარგად თქვენი ხმა, იქნება ეცადოთ უფრო. ისაუბრეთ, გისმენთ. ეთერში ბრძანდებით, რა ვიცი, თუ ხართ ეთერში, ისაუბრეთ. როგორ ჩანს პრობლემაა, რაღაც არაუშავს, კიდევ გადმოგვირეკეთ და ვიხართ თქვენ მასაზე. აი, სწორედ ამისთვის ეხლა იმ ქალებმა, რომლებმაც მე დამასახელეს პრეზიდენტობის კანდიდატად, პირდაპირ მე პიროვნულად კი არ დამიჭირეს მხარი, აი იმ იდეებს დაუჭირეს მხარი, რომელიც წამოვიდა ჩვენგან. ჩვენ მქონდა დედის სოციალური დაცვის გარანტიების შესახებ კანონ პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა აბსოლუტურად გაჯანსაღებას საზოგადოებისას იმ განმონაშტებისგან, რაც არსებობდა საზოგადოებაში და რაც იყო წინა განვლილი წლების შემდეგ. მე არ ვამბობ, რომ ყველაფერი ცუდი იყო, ან წინამთავრობის დროს იყო ყველაფერი ცუდი, ან იმის წინამთავრობის დროს იყო ცუდი. არ არსებობს ახლა ისეთი მთავრობა, რომელმაც შეცდომა საერთოდ. თქვენ უფრო რომელი ხელისუფლება გესიმპატიურებოდა? შედარებით. მე სიმპატიურება ის ხელისუფლება, რომელიც ამ ქვეყანას დააწყობს და რომელიც უკვე იყო იმადგურის. რომელიც უკვე იყო, იცით, ამაზე ლაპარაკი არ მინდა დღეს, იმიტომ რომ იმდენს ლაპარაკობენ. რატო თქვენ კანდიდატი ხართ? არა, გასაგებია, მაგრამ მე არ მოვსულ ვარ აქ ვინმის გასაკითხავად, იცით? იმდენს ლაპარაკობენ დღეს ამის შესახებ. მე გაკეცხვაზე არ გესაუბრებდი, სიმპათია. ან სიმპათიაზე, იცით რა, როცა რაღა ვიღაცას ან სიმპათიას გამოხატა ვიღაცის მიმართ, ან ანტიპათიას, ამას უკვე განსჭაქვია და მე არ მოვსულ ვარ. მართველობის ტიპი მაინტერესებს. არა, მართველობის ტიპი, იცით რა, იქნება ის ტიპი, რომელიც ამ საზოგადოებას დაალაგებს და ზუსტად იქნება დამყარებული ქვეყნის აღმშენებლობაზე და სისტემის ჩამოყალიბებაზე. იცით რატო ხდებოდა ის, რაც ხდებოდა? იმიტომ რომ სისტემა არ იყო ჩამოყალიბებული მართვის. ის რაც დაინგრა, დაინგრა, ახალი არ ჩამოყალიბებულა. ქალბატონო ასმათ, აი თქვენ სისტემაზე ძალიან ბევრს საუბრობ და მე გამიჩნდა ესეთი შეკითხვა. თქვენ საიდმე აი საბიუჯეტო სამსახურებში თუ გემუშავიათ, თუ ქონიათ შეხება და უშოთ დასაქმებული თუ ყოფილ ხართ რომელიმე ან სახელმწიფო სამსახურში ან საბიუჯეტო სამსახურში? იმდენად არ ყოფილა, რამდენად კერძო სამსახურებში მქონია შეხება, მაგრამ ამაზე მე აი გეუბნებით, ამაზე მე არ მინდა საუბარი, იმიტომ რომ მე კონკრეტულად მინდა, იცით, რაზე საუბარი? აი რაც შეიძლება გაკეთდეს, რაც არ გაკეთდა, რაც მე ძალიან კარგად მესმის, რომ თქვენ გსურთ მომავალზე საუბარი, მაგრამ
მომავალზე უნდა წავიდე წარსულიდან. ჯერ თქვენი თავი მინდა საზოგადოებას გავაცნო. ეხლა მაშინ გასაგებია. მაშინ მე ილია ჭავჭავაძის სიტყვებს მოვიშველიებ, მოვიკლათ. დიახ და შემდეგ ზარი მივიღოთ. დროებზე დარდი ჩვენ ახლა უნდა ვსდიოთ სხვა ვარსკვლავს. იცით, უკვე იმდენს ლაპარაკობენ წარსულზე, რომ აღარ მინდა იმის განკითხება. მე უბრალოდ ის იმიტომ მიმოვიხილე, რომ საზოგადოებისთვის მეჩვენებია, რა დაინგდა, რა უნდა აშენდეს. არა, მე თქვენი წარსული ვიგულისხმებ. ჩემი წარსული. რო გავაცნო საზოგადოებას თქვენი თავი. Ну, მე დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 1986 წელს. შემდეგ ну субта ეროვნული მოსაზრებით მე არ ვამბობ რომ მე ვინმე მან რაღაც ისეთი და ქრისტიანული ერთმენიდან გამომდინარე გავაჩინე შვიდი შვილი და გავზარდე იმიტომ რომ ამ ქვეყანას ყველაზე მეტად და ამას პატრიარქი ცხას უზომს ზავისი ინიციატივით რომ ის მონათლავს მესამე და შემდეგ შვილებს და რამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია მან ძალიან კარგად იცის და დემოგრაფიული ფონი რამდენად გაიზარდა ერთმანეთს და ამას არავის რა ვიცი აჟიოტაჟი არ ჭირდება არა ჩვეულებრივი არო ეს გააკეთა პირიქით. აი რა ისიც სულთა ამ მოსაზრებით მე გავაჩინე და გავზარდე შვიდი შვილი. Ну შეიძლება ისეთები ვერ დავზარდე როგორც მე მინდოდა, მაგრამ ცუდი მაინც არ გამიზრდია, მე ასე ვფიქრობ საზოგადოებისთვის არც საშიშია და არც ცუც არაფერს არ აკეთებენ ჩემი შვილები. Და იცით რა შეესაბამება, მე კიდევ მუშაობდი, ვიყავი ერთ-ერთი კოოპერატივის ჯერ კიდევ პირველად თავიდან ვიყავ ერთ-ერთი სოფლის მეურნეობის წარმოებელი კოოპერატივის ფინანსური დირექტორი. აგრეთვე ვიყავი არასამთავრობო ორგანიზაციაში, მე ვწერ ლექსებს, რა ვიცი, ეს არის ჩემი ცხოვრება, მაგრამ ყველაზე დიდი რაც მე გავაკეთე ამ ცხოვრებაში და რასაც რითაც მე ვამაყობ და პოლიტიკოსად ვთვლი ჩემ თავს, ეს არის ის რომ მე ვარ დედა. ჩემთვის ყველაზე დიდი რთული არ დაგეთანხოთ ამ ხრივ. დიდი დამსახურება მე ჩემ ცხოვრებაში რაც მიკეთებია, ეს არის ეს, იმიტომ რომ სხვა ყველაფერი ამას არის მიბმული და ყველაფერი კიდევ ერთი მსმენელი და მაყურებელი ყოს ხაზზე. მოდით მოусმინოთ კიდევ ერთ ზარს. ამჯერად რას გვეტყვის ჩვენი მსმენელი და მაყურებელი. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ქალბატონო მაკა, ძალიან ძალიან დიდი პატივისცემით. უღრმესი მადლობა ჩემგანაც მიიღეთ იგივე. არ მიწყინოდა. როგორ ველოდებით ხოლმე თქვენ გადაცემას, გადაცემიდან გადაცემამდე ვერ წარმოიდგენთ და რა დაგინახეთ? გამეხარდა, მაგრამ ვაი მე მაქრა უნდა ქალბატონს პრეზიდენტობა. ბოდიშით მაპატიეთ, მაგრამ არ ვიცი, რამდენ პროცენტს ელოდება. აი აქ არის და თვითონ კითხეთ და გაქცეთ პასუხს. რამდენ პროცენტს ელოდება? კარგით რა, ეხლა ესე დროებით და კარგვა. ძალიან ველოდებით ხოლმე თქვენ გადაცემებს. უღრმესი მადლობა ძალიან. გასაგებია, იცით რამ, რამდენ პროცენტს ველოდები და მე პროცენტებისთვის არ ვღებულობ მონაწილეობას, იცით? მე მინდა რომ მივიტანო ხალხამდე ჩემი სათქმელი. ანუ თქვენ გამარჯვებით იცით რა, ორიენტირებული ყოველთვის გამარჯვებაზეა ადამიანი, როცა ესია, მაგრამ ყოველთვის არის ორიენტირებული გამარჯვებაზე, მაგრამ ჩემთვის მთავარი ამ შემთხვევაში ის არის, რომ ღმერთო ჩემო, ამ ქვეყანაში დავანახო ვიღაცას, რომ შეიძლება გაკეთდეს ის, რაც აქამდე უნდა გაკეთებულიყო. ანუ რა, ეხლა გეტყვით. დედის სოციალური დაცვა, რასაც ქვია, ეს არის ის, რომ ქუჩაში კი არ უნდა მისცე ხალხს ფული. ჩვენ გქონდა ჩადებული ჩვენ კანონ პროექტში ასეთი რაღაც. დედა რომ გახდება სამი თვის ფეხმძიმე უკვე და მივა და დადგება აღრიცხვაზე სამშობლოში პოლიკლინიკაში, უკვე იმას უნდა დაენიშნოს. ერთი, ეხლა ადრე 20 ლარი იყო მაშინ როცა ჩვენ ამ კანონ პროექტზე მუშაობდით, მაგრამ ეხლა უკვე რახან გაიზარდა ეს მინიმალური ხელფასის ოდენობა, უნდა დაენიშნოს ერთი მინიმალური ორი. ანუ ერთგვარი დემოგრაფიის ახალისება გულისხმობს. ახალისება ერთია. დიახ, ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ ნაფიქრი ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტობის გარეშე ვერ მიაღწევთ შედეგს. აი იცით რა, კონკრეტულად თქვენ თუ აი ეს ხაზი გაინტერესებს. რაშიც მე აბსოლუტურად გეთანხმები. რა რომ მიგვეხტია ჩვენ რაიმესთვის ამ ქვეყანაში, მაშინ იცით ჩვენ აქ არ ვიქნებოდით ქალბატონო მაკა და იცით მე არ დადგებოდა იმისი საჭიროება რომ მე დღეს პრეზიდენტობის კანდიდატად მეყარა. ქალბატონო ასმათ, მე მინდა გითხრა და საზოგადოება
საზოგადოებასაც შევახსენო, რომ ჩვენ აქტიურად სარგებლობთ ხოლმე გადაცემის მსვლელობისას სოციალური ქსელებით და კონკრეტულად Facebook-ით. აი ხა სამწუთას თქვენ გიყურებენ Facebook-ზე და სხვადასხვა შეკითხვა იწერება თქვენ სახელზე. ერთ-ერთი შეკითხვა, რომელიც ძალიან საინტერესოა, მეც მინდოდა ეს დამესვა და აი რადგან ბატონმა გიორგი ნიკოლავამ დასვა ეს შეკითხვა, მე მისი სახელით წაგიკითხავთ. ერთი რამ მაინტერესებს, საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობადი ადამიანები როგორ აგროვებენ 27000 ხელმოწერასო? ანუ ეს არის ის რაოდენობა, რაც საჭირო არის შემდეგ უკვე კანდიდატად დარეგისტრირებისთვის, მე რამდენადაც ვიცი. სანამ ამაზე მოიფიქრებთ პასუხს, მოდით კიდევ ერთი ზარი მივიღოთ. ჩვენ ყოველთვის უთმობთ ხოლმე ეთერს ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს და ბოდიშს გიხდით, რომ ხშირად გაწყვეტინებთ ხოლმე. მოგესალმებით და გისმენთ, გამარჯობა. ალო, გამარჯობა, მაკა. გამარჯობა. მაკა, მე ვარ ლელა ვერცხაძე და იცი რა მაინტერესებს. ძალიან მიყვრის შვიდი შვილის დედას. კი ბატონო, მე მეცნის რომ მასაკმენმა ჭირდება, მაგრამ დავიჯერო პრეზიდენტობის გარდა აქამდე საფიქრები არაფერი არ ქონდა. ეს ერთი და მეორე, იცი რა უნდა კითხო, კითხავ პროფესორად. მე ხმით ადამიანებს საკმაოდ კარგად ვარჩევ და ბოდიშს კი მოიხდი, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა ჩემი საქმეები საკმაოდ ყალბი ხმაქ ამ ადამიანს და მე არ ვიცი როგორია ბოდიშს კი მიხდი, კიდევ ერთხელ ვიხდი ბოდიშს. როგორია ადამიანებს ვინ კი 7000 მაგასმა მოუწერა ხელი? შვილის დედას 100 საქმიანობა ჰქონდა, ხო 1000 საქმიანობა ჩამოთვალა ის დავაკეთე, დავაკეთეო. დავაჩვის რისი იმედი აქვს? მე არ მეთმის ის ტიპიკოდ ან ის მათ ის 7000 ხმოწერა მიგვიზ მისახო ადამიანებმა როგორ მოუწერეს ხელი? პოლიტიკაში გამოუცელი ადამიანი ჯერ მეწერება როგორ, რა ვიცი, ჩემთვის მიუღებელი ხო შემთხვევაში არის. მე ისიც არის გამოუცდელობა. ეს ყველაფერი ხო თამაშობდა რა ბიზნეს ასულებს პრეზიდენტობის პერიოდში და დავიჭირო არ თითოს ამაზე ეს პრეზიდენტობისთვის შეუფერებელი კანდიდატია. ბოდიშს ვიხდი კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. მოდით მივცეთ საზოგადოებას საშუალება თავის ხმის მიცემით ან არ მიცემით გადაწყვიტოს ვინ არის შესაფერისი კანდიდატი და ვინ შეუფერებელი და ჩვენ მოდით მეტად დავინდოთ ერთმანეთი ქალბატონებმა განსაკუთრებით. შვიდი შვილის დედა ყავს სტუდიაში. მე რა რომ მოუნდა პრეზიდენტობა და თქვენ ამას არ ეთანხმებით. მოდით უფრო რაღაც იცით, მე არ მომინდა, ვინც მე მიცნობს ყველა მიცის რომ მე არ მომინდა პრეზიდენტობა. ყოველ შემთხვევაში თქვენ დღეს კანდიდატი ბრძანდები. დღეს კანდიდატი ბრძანდები, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი დედების მოთხოვნა, რომ მე არ გამოსულიყავი. ეხლა პირადად ჩემთვის აქ არაფერი მეუღებელი არ არის, უბრალოდ მე. არა, უბრალოდ რაღაცა მე მერიდება რომ თქვენ ჩემი სტუმარი ბრძანდებით და რაღაცა უხეშად. მე ვეც ველოდებოდი რომ ესეთი წამოვიდოდა და იცით რა შეასაქმე. აი შვიდია ეს ჯერ მე ხელმოწერები არ მომიგროვებია, ჯერ ძალიან საინტერესოა. იცი წარდგენა და რახან წარმადგინეს, ამოვიდა ძალიან დიდი ინტერესი ჩემი პერსონის მიმართ. ეს აბსოლუტურად არის მისაღები, ალბათ რახან მე არაცნობადი სახე ვარ, ალბათ საზოგადოებისთვის არაცნობადი, თორემ მე ბევრი მიცნობს. რასაკვირველია, აფიგურისხმება იმ რანგში, რომ აი საპრეზიდენტო რანგში ხარ, არაცნობადი, თორე ისე რასაკვირველია. აქ ვინც რეკავს, მე არ ფიქრობ რომ ისინი მაინც და მაინც ჩემი მტრები არიან ან განწყობილები არიან ანდი. უბრალოდ საზოგადოება იმდენად ნიჰილისტურად არის ყველაფრის მიმართ განწყობილი და მითუმეტეს მრავალშვილიანი დედის ფაქტორის მიმართ თვითონ, რომ მე ამას ველოდი კიდეც საზოგადოებისგან იცით, მაგრამ მე მაინც ფიქრობ რომ ის მოსაზრებები, რომლებიც ჩვენ გვქონდა ამის თაობაზე, ეს გასაჟღერებელი მაინც იყო ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის და თუ შეიძლება მე ამაზე ვილაპარაკებ ცოტას და მე და ამისთვის ბრძანდებით. კი, არ მოეწონებათ საზოგადოებას ეს. ჩემთვის არც ეგარ არის ტრაგედია, იცი, ჩემთვის არ იყო თვითმიზანი ეს პრეზიდენტობა მაინც და მაინც. მე მგონი სწორად გამიგებთ, მაგრამ ის რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს საზოგადოებისთვის ალბათ მისაღები. ქალბატონო ასმათ, უნდა მოგიხადოთ ბოდიში. კი შეგპირდით რომ გასაუბრებით, მაგრამ მობილური ტელეფონით გვირეკავენ. მოდით მივიღოთ ზარი და შემდეგ ნამდვილად მოგისმენთ უკვე თქვენ პროგრამას. მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ძაზო მაკა. გამარჯობა. მე ხარია თქვენ მასრობებლო კეთევაგევაშვილი ვარ ევროსტერის მოდრაობიდან. ძალიან სასიამოვნოა. როგორ დადებ წარმატებას გისურვებ. მე ქალბატონის პროექტი მოვისმინე საერთოდ და მისაღებია, მაგრამ აქ გასათვალისწინებელია ყველაფერს რომ ვთხოვთ სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, ყველაფერს
კერძო სექტორზე ვარ გადასულდა. ამ პატარა მესამეებს სული აღმოხდა საერთოდ. და რასაც ქვია ეს იდეები, შვიდი კი არა, ღმერთმა 10 და 20 მისცა თითოეულ მათგანს, ოღონ ეკონომიური მხარე უნდა იყოს. ეს ამიტომ ვიამაღებ და მე ქალბატონს მინდა მივმართო. დღეს შევარ ცუდ მდგომარეობაში. ვისაც ერი უყვარს, ქალბატონ-მაკასაც შეუძლია პრეზიდენტად დააყენოს წარდგინება და ძალიან მომწონს, ჩვენს ორგანიზაციას ძალიან მომწონს. მე ვაფივი ჟურნალისტი ვქოს. მაგრამ ჩვენ ვერზე ვფიქრობ, ასმი არა ვარ ერის მოძრაობიდან მოვდივარ, მაგრამ ჩვენ თავში ჩავთიდეთ, არა იმიდიებს ვინ რას გვეთქვით. დღეს ეს სჭირდება, რაც დარჩა პარტიები, სად ისინი უნდა გაერთიანდეს, ერთი კანდიდატურა წარადგინოს და ბატონი დავით არჩეულზეათ ახალ მოურავს გადასარევია. ჩემი ორგანიზაცია ალბათ მერე აუბაზე მხარს დაუჭერს, მაგაზე ეგ უნდა გავიყვანოთ საერთოდ. და ძალიან აღწოთ, ის დარგვინათ ეს აჟიუტაჟი, არგვინეს წასულის ლაზღვა, ცუდი მთავრობა რომ იყო, ამიტომ გადავირჩიეთ ის საერთოდ და ხალხმა ემოციურად ადგა. 700 ხელმოწერას არაფერი არ არის და 20000-ის, იმიტომ რომ ხალხი ისევ ემოციაში ამ მთავრობაში საერთოდ კანონერება არ არის და მოდით ჩვენ თუ ხალხი და ერი გვიყვარდეს, ხალხზე ზრუნავთ საერთოდ. მოუწოდოთ ამ პარლამენტის გარეშე დარჩენილ პარტიებს გაერთიანეს და ერთ კანდიდატს დააყენონ. თუ არ და ყველა გაჩერდეს იქაც, ერთმანეთს ლაზღვა თავი დაანებო და მესავა და მესავა თავი და არავინ არავის ნაკლებები არ აქვს. აგერ ძალიან მიყვარს მაკა საერთოდ, ძალიან მეოხი ჟურნალისტია, ძალიან კარგი განათლებულია, მაგით გადაცემას უსმენ და მე თვითონ გავუტევ აგიტაციას 50000-ად მასევა. დიდი მადლობა, არა მე ნამდვილად არ მაქვს უახლოეს მომ ვალში და არც არასდროს მსგავსი გეგმა. ჩვენ ვიცდინო ერთ გულყავს ქალბატონო მაკა საერთოდ. დიდი მადლობა. აი ქალბატონო მაკა, ზუსტად აი ჩვენ თავრობას და ბიუჯეტს რო არაფერს არ თქო, ზუსტად მაგას ვამბობთ და აი ეთყობა ვერ გამიგო ამ ქალბატონმა. ჩვენ ბიუჯეტს არაფერს არ თქო და აი ზუსტად მაგის თქმა მინდოდა. უნდა დამყარდეს სახელმწიფოში, კერძო სამართალზე დამყარებული დეცენტრალიზებული მართვის სისტემა. ანუ ეს რას ნიშნავს? უნდა შეიქმნას, ადრე იყო ესეთი სისტემა, იყო გენერალური მდივანი, მე იყო ნუ რესპუბლიკებში მდივნები, ზედა და ქვედა რგოლები, მე სამი მინისტრთა საბჭოები, სამინისტროები, შემდეგ ტრესტები, შემდეგ და ჩამოდიოდა, ბოლოს იყო მუშა და გლეხი, ხომ? ეხლა დაიშალა ეს სისტემა და აღარა გვაქვს, ხომ? ეს იყო პარტოკრატიული მართვის სისტემა. მაგრამ ეხლა უკვე წამოვიდა იმის საჭიროება, რომ დაიწყოს ქვემოდან ზემოთ ანუ დემოკრატიული მართვის სისტემა. ეს დემოკრატიული მართვის სისტემა ნიშნავს იმას, რომ გლეხს რომ გადაეცა მიწა, ის მიწა დარჩა, ეხლა ის რგოლი აღარ არსებობს, დარჩა სამინისტრო და გლეხი. ამდენი ფული ჩაიყარა სოფლის მეურნეობაში, ხომ? ამდენი ფული დავხარჯეთ ამ წლების მანძილზე. რა ეტყობა ჩვენი სოფლის მეურნეობას, რომ ის აღორძინებული ანდა ფეხზე დგას? აი ამაშია საქმე. ეს რომ ეს თანხები რომ სწორად განაწილებულიყო, ეხლა უნდა ვიყოთ სუმცირე, ჩვენ თავს მაინც უნდა ვირჩენდეს, ყველაფერსო თავი დავალებით. აი დაუშვათ თქვენ გახდით პრეზიდენტი. მართლაც მოხდა მსგავსი რამ. ეხლა არ მოგატყუებთ, არ გაკადრებთ იმას, რომ რაღაცა დაგიწყოთ, რომ ხო და მე დარწმუნებული ვარ, რომ გახდები. რა თქმა უნდა, ნაკლებად სავარაუდოა ეს ამბავი და ეს თქვენც კარგად ეცით და მეც. მაგრამ აი დაუშვათ მოხდა მსგავსი რამ. ამას ამ კუთხით იმიტომ გეკითხებით, იქნებ ეს დაგეხმაროთ აი თქვენი პროგრამის უფრო გაშლაში. პირველი რასაც გააკეთებთ რა იქნება? პირველი რასაც გავაკეთებ, ხელს შეუწყობ აი ის ფული რაც მოდის რაღაც აი გრანტების სახით, სუბსიდიების სახით, იდება სოფლის მეურნეობაში, იდება სხვადასხვა დარგებში, ხომ მოდის ეს ფული, ხომ გვაქვს? გასაკვირველია, მაგრამ ჯერ ბიუჯეტი გვაქვს პირველ რიგში. ჯერ ბიუჯეტი გვაქვს, მაგრამ აი რაც იყო და რაც არის საერთოდ, ყველაფერი, მე ყველაფერზე ვსაუბრობ. ამას მიმართავ პირდაპირ მიზნობრივად სისტემის აშენებისკენ. ანუ სუბსიდირებას გაუკეთებ სისტემაში რა იგულისხმება? აი სისტემაში გეუბნებ, ჩამოვაყალიბებ კოოპერატივებს, ოღონდ ეხლა რომ ქვეყნის მოწყობა იგულისხმება. მოწყობაზე ვლაპარაკობ, უკვე რამდენი ხანია ხალხო. აი ეს არის, აი ჩამოვაყალიბებ, ხელს შეუწყობ, მე კი არ ჩამოვაყალიბებ, ხელს შეუწყობ, რომ ჩამოყალიბდეს კოოპერატივები, კერძო სამართლის იურიდიული პირები დაფუძნენ. შემდეგ ამათმა უნდა შექმნან
გაერთიანებები თვითონ და თავიანთი ხალხის მეშვეობით. შემდეგ უნდა შექმნან რეგიონალური და ბოლოს რესპუბლიკური გაერთიანება, რომელიც იმუშავებს აი იმ ინტერესების და მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე, რაც არსებობს აი იმ გლეხისთვის და იმ მუშისთვის. და ეციტრაშია საქმე, მერე უკვე ეს იქნება არა ზემოდან ქვემოთ მართვა, არამედ და ესენი არ უნდა გაერთიანდნენ ქონებრივად. ესენი უნდა გაერთიანდნენ ინტერესით. ქონებრივად როგორც კი გაერთიანდებიან ესენი, მაშინვე ვღებულობთ კოლმეურნეობას. და ანდა ისეთ როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს, ისეთ წარმოებს. აი როგორც კი გაერთიანდებიან ესენი ინტერესით, უკვე აქ იწყება დემოკრატიული მართვის პრინციპების ჩამოყალიბება. და რაში მდგომარეობს ეს? აი მაგალითად გლეხს დაჭირდა მუხნა. უკვე აი თვითონ რო დაამყარა ქვემოდან ზემოთ მართველობა, იმას მოსთხოვს, რომ მე ამ შემთხვევაში მჭირდება, იქ არის ლოჯისტიკური ცენტრები, იქ არის თავისი აი ყველაფრით აი სადაზღვევო სისტემას, ყველაფერი ემსახურება ამ გლეხის ინტერესს. და როცა ჩვენ ვაპირებთ უკვე, რომ აი გლეხი როცა დაიწყებს ხვნას და ესვას მოვადრო მოსავლის სახების, აი იმ თავის ჩამოყალიბებულ ორგანიზაციას თხოვს ის, რომ აი შენ მე დამეხმარე, შენ მომწოდე გლეხამდე სანამ მივალთ. აი ესეთი არეული ვითარება დაგხვდებათ თქვენ. არის კოაბიტაციის პროცესი. არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ჩასაფრებულები გიყურებენ, გიკონტროლებენ ყოველ მოქმედებას. არის ასევე ოპოზიციური პარტიები, რომლებიც პარლამენტ გარეთ არიან დარჩენილი. აი ერთობლივად უნდა გადაწყდეს ყველა საკითხი, ხო ესე? მაგრამ აი ხომ უნდა მივიდეთ სადმე? აი თქვენ დამისახელეთ რა გაკეთდა მაშინ ამ კუთხით. მე როგორ დაგისახელეთ, მე კი არ ვიყიდე. აი თვითონ დამისახელე მაშინ და გააკეთონ ბატონო აქამდე. მე იცით რა. თქვენ ეს მოცემულობა დააკვდებათ, მე ამას გასცემ. არა, გასაგებია, მაგრამ მე ამას წინათ იცით რა გაუშვით ის ბუკის იმაზე სოციალურ ქსელებში. აი რა უქენით ჩემ ქვეყანას, რა დღეში ჩამიგდეთ ეს ქვეყანა პოლიტიკ კოსებო? უკვე აღარაფერი, ასე მგონია მარტო იუსტიციის სამინისტრო მუშაობს ამ ქვეყანაში, არ მინდოდა ამაზე საუბარი. და მარტო სასჯელო აღსრულების დეპარტამენტები. სხვა ყველაფერი თითქოს მოშლილია, რა ხდება სოფლის მეურნეობაში? არ მინდოდა ამაზე კრიტიკა და გამოსვლა, მაგრამ აი მაშინ მაჩვენონ უკეთესად გაკეთებული რაიმე თვითონ და მე გავჩერდები ჩემთვის მიზანი არ არის ჩემი პრეზიდენტობა გეუბნებით. მე არც უნდა დასახელებულიყავი აქ ნორმალურ საზოგადოებაში, მაგრამ არაფერი რო არ კეთდება საზოგადოებას რა სერჩი? არა, ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურად აწყობილ ქვეყანაში, ხო? საზოგადოებას არ ვერჩი, მოდის ვხდი ამისთვის, უბრალოდ ეს სიტყვა მოიტანა, მაგრამ იცით რა, როცა ასეთი სიტუაცია არის ქვეყანაში, წამოვიდა იმისი საჭიროება, რომ ჩვენ ჩავერთოთ. ხალხი უნდა ჩაერთოს და დემოკრატიამ უნდა იზეიმოს ბოლოს და ბოლოს. აი ბატონი გოჩატაბატაძე გეკითხებათ, აბა კითხე ქალბატონ ასმაც, საწყალ ხალხს რას გაუკეთებს? ყველაზე აქტუალური შეკითხვა. აი რაშია საქმე, იცით, საწყალ ხალხში რა მოია? მაგალითად ეხლანდელი თავრობა მოიაზრებს, რომ ისა მრავალშვილიანი ოჯახი არის უმწეო და უმწეო შემწეობა უნდა მიეცეს. უმწეო რატო? აი ესეთი უმწეოთა რანგში გაყავს და იცით რა, გააჩნი ახლა ბატონი გოჩა საწყალ ხალხს ში რას მოიაზრებს? საწყალ ხალხად მე არც ერთი ადამიანი არ მიმაჩნია, იცით. ბატონი გოჩაც არ ამგონია რომ საწყალი იყოს. უბრალოდ რაშია, იცით საქმე? ეს არის ის საზოგადოება, რომელმაც აი თავისი ადგილი ვერ მონახა საზოგადოებაში. სწორედ აქ არის საქმე, იცით? აი როცა დაიწყება ეს დემოკრატიული მართვა, გლეხი როცა თავის მიწას დაემაგრება და ის იგრძნობს ხელშეწყობას, ყველა უკვე იცით რაშია საქმე, ყველასთან და ყველაფრისგან, როცა თავის ადგილს ნახავს და უშად ექიმი რო დახავს იმ სისტემაში თავის ადგილს, რომელიც იქნება დეცენტრალიზებული მართვის და თავრობამ უნდა გაატაროს პოლიტიკა ქვეყანაში და არა ზეწოლის მექანიზმი არ უნდა იყოს, არც ბიზნესზე არ უნდა იყოს. ქალბატონო ასმათ, ამაშია სწორედ საქმე. თქვენი საქმე, თქვენი სამსახური სწორედ ეს იქნება, რომ ის რო ნახავს, კი არა, ის როგორ ნახავს. აი ეს როგორ თქვენ უნდა გააკეთოთ? სხვა კი არ გააკეთეთ. როგორ ნახავს? აი როგორ უნდა გააკეთოთ? აი მე შემიძლია. აი თუ კი რაღაც
მე გავალ პრეზიდენტად და თუ კი ამირჩევს ხალხი, მე შემიძლია მოვნახო კონსტიტუცია. ისე ნუ მიწყენთ, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში არაფერი არ არის გამორიცხული. არა, არაფერი არ არის გამიკვირდება. იცით რაში ასაკმე, მე შემიძლია კონსენსუსი გამოვნახო იმ ადამიანებთან, იმიტომ რომ მეც ამ საზოგადოების წევრი ვარ. გასაკვირდება. და მეც ისეთივე ადამიანი ვარ, როგორც სხვები არიან და ყველა, ნუ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები და არავინ არ არის. ყველა ვართ ერთი ღვთის შვილები, ხო, ბოლოს და ბოლოს. მე არავისთან არ გამიჭირდება ურთიერთობის დალაგება. ეხლა შეიძლება ცოტა არ ვიყო მიჩეული ობიექტივს და არ ვიყო დიდი აქ არაფერი უცნაური არ. მე თუ არ ვცდები ეს თქვენთვის პირველი პირდაპირ ეთერია, პირდაპირ. აი დებიუტს გილოც ახალ ბატონო ასე. შედგა ეს პირდაპირი ეთერი და შეიძლება არა, მე არცა ვარ დაზღვეული შეცდომებისგან და ალბათ ძალიან ცუდადაც გამომივიდა შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ამ საზოგადოების წევრი ვარ და ძალიან ისეთი, იცით, მე ერთი დღეც არ მიცხოვრი ამ ქვეყანაზე უკეთესად და ამ ქვეყნიდან არსად არ წავსულარ, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ ჩემი შვილები ქართველებად გაზრდილიყვნენ და მე უცხოეთში ჩემ შვილებს ქართველებად ვერ გავზრდიდი. 93 თუმცა მოდით ნუ გავამტყუნებთ მათ, ვინც წავიდა და არა, როგორ გეკადრებათ, ვერ მოახერხა ხეზ მოეძებნათ საკუთარი თავი. ირიქით, მე ძალიან ტკივა ის ქართველები, რომლებიც წასულები არიან და ჩემი და მე მაძეც აუცილებლად შეგეკითხებით, იმიტომ რომ ემიგრაციის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ზუსტად მან დავართ. იცით რა, აი ეს რომ ტკივა და ეს რომ გტკივა ჩვენ ყველას, იმიტომ დადგა დღის წესრიგში რომ მე დავესახელებინათ პრეზიდენტობის კანდიდატად. მოდით კიდევ ერთი ზარი მივიღოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით და გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო, გამარჯობა, ქამბატონებო. გამარჯობა. ქამბატონო ასმათ, მე გადავწყვიტე ცოტა წაგეშველოთ და მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ აქ თუ ისე ნაკლებად ცნობილი ხართ, რადგან ჯერ კიდევ სტუდენტი იყავით, თქვენზე მომზადდა გადაცემა, ახალგაზრდობის გადაცემაში იყავით. ძალიან საინტერესო, მოგვიყვე. სტუდენტი იყავით, მე მგონი, ხო? ხო, მაგრამ შეიძლება ქალბატონო. მოკლედ მოგვიყევით რაში, რა გადაცემა იყო, ძალიან საინტერესო. ეს იყო გადაცემა ახალგაზრდობისათვის, ილია კევლიშვილი უძღვებოდა. დიახ. ხო და ქალბატონი ახლა ცნობილი წამყვანი რა დიახ. წარმოგვიდგინეს, როგორც გმირი დედა უკვე ყავდა შვილები და ლექსით დაიკითხა თავის პირველ შვილზე. და რამდენიმე სტიქონით დამამახსოვრდა იმ ლექსიდან, აი ესე იყო: რა კარგი ხარ, დარა სასაცილო, ნეტავ როდის გამეზრდები შვილო. ხო, ისე რომ მე გადავწყვიტე წაგეშველოთ, რომ აი იყო ძალიან კარგი ბაქენით სტუდენტობის დროს საკმაოდ. ახლა იმისათვის, რომ წარმოდგენა შემექმნას როგორც პრეზიდენტობის კანდიდატზე, ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ მიპასუხებთ აი ამ კითხვაზე. როგორ აფასებთ ეროვნულ მოძრაობას, ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას მოღვაწეობას და თუ აქტიურობდით მაშინ და სად იდექით? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი ზარი იყო ნამდვილად. მადლობთ რომ მეც წამეშველეთ და ინფორმაცია მომაწოდეთ ქალბატონი ასმათის შესახებ, რაც მე ნამდვილად არ ვიცოდი. ძალიან საინტერესო არის, აი გისმენთ. მე ჩემ თავზე საუბარი საერთოდ, აი გეუბნებით, მე არ მინდა რომ პრეზიდენტობის კანდიდატად წარმოჩნდე მე თვითონ. მე ჩემს უკან ქვენ ხართ კანდიდატი გასაგებია, მაგრამ ჩემს უკან დგას ქალების ჯარი, რომელიც ცდილობს რომ რაღაცნაირად აი ამ ქვეყნის მართვაში მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ვერ დაინახეს. მე ვიცი რამდენიმე ქალბატონი, ლია რუსიაშვილი ვიცი, შვიდი შვილის დედა ისიც ასევე და ძალიან ბევრი კარგი ქალბატონი გიჩვენებს, ვიცი. ვიცით, იმიტომ რომ ეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ღმერთო ჩემო, ჩვენ თავრობის იმედად არ ვაკეთებთ, იცით? თავრობა თქვენ თვითონ უნდა გახდეთ. არა, ჩვენ აი ბიუჯეტის იმედზე თუ ხართო და რაღაც, აი ჩვენ გვინდოდა რომ აი ზუსტად ბიუჯეტს წავშველებოდით. იცით რაში იყო საქმე? ჩვენ გვქონდა აი დღეს ფინანსდება უმაღლესი სკოლა და უმაღლესი, ну, რაღაც ნაწილი სტუდენტების გრანტებით. მე და თქვენც ვისწავლეთ, ალბათ თქვენც ალბათ ისწავლეთ სახელმწიფო ხარჯზე, ხომ? არ ვიცი მე რამდენად სახელმწიფო ხარჯზე ისწავლეთ. ეხლა მე დავამთავრე უნივერსიტეტი, მაგრამ მე არ გადამიხდია სწავლაში ფული, ჩვენ ეს არის ხო? არ გადამიხდია სწავლაში ფული, ხო? მაგრამ აი ზუსტად ეგ არის, რომ ბევრი ადამიანი, რომელმაც დაამთავრა უნივერსიტეტი, ისწავლა, დიპლომი აიღო,
უმუშევარი დადის დღეს და შეიძლება ის დიპლომი სადღაც აქვს დადებული და იმ თავის პროფესიას არაფერში არ იყენებს და აი რა სარგებელია ამისგან სახელმწიფოს მითხარით ერთი როცა ეს გრანტებით ფინანსდება. ამიტომ ჩვენ მქონდა ჩადებული არა გრანტებით დაფინანსება, არამედ თვითონ სტუდენტმა, იმიტომ რომ ეს მოუვლიდა იმ პრობლემას, რომელიც დღეს რომ არის დიპლომანია საქართველოში და აი ყოველას დიპლომი უნდა ჰქონდეს და აუცილებლად არ არის ეს იცით მისაღები. შეიძლება ბავშვ სულ არ უნდოდეს სწავლა და ვიღაცა იმ შეგვიძლია. თუმცა დღეს იმდენად აღარ არის, ჩვენ თაობაში უფრო იყო ეს და ეხა ეროვნულმა გამოცდებმა ბევრი რამ შეცვალა. კი, ბევრი რამ სისტემა. აი რაც გააკეთა წინა ხელისუფლებამ, მე ამას ძალიან ვაფასებ, რომ ეს იყო კორუფციის მოსპობა და ესეთი ნაბიჯი რაც იყო ძირითადად აი ეს ეროვნული გამოცდებით მობილური ტელეფონით გვიკავშირდებიან. მოდით მივცეთ საშუალება გამოთქვან თავიანთი აზრი მაყურებლებმა და მე უპასუხო. რასაკვირველია, მოგესალმები და გისმენთ. გამარჯობა. საღამოშიდობისა ქალბატონებო. გამარჯობა. წმინდა მარიამი იყოს თქვენი ფარველი. ორი თქვით მოგესალმები წმინდანის წერილიდან. თუმცაც რა უნდა პრობაო კაია მუდამ ტრიანი და ეს კიდო წმინდა წერილს გეტყოდი სიტყვებს. ბოროტ კაცო, კეთილის სიტყვებით, ბოროტ ადამიანს კეთილის სიტყვებით რომ იმართავთ, კეთილად ვაქცე. ჩვენ ვართ ყველაფრის თამა და ჩემო ქალბატონებო, ვერტყა დაგრძელა. ამიტომ ანალოგიურად მეორენაირადაც შეიძლება ამ სიტყვების გამეორება. კეთილ კაცო, კეთილ ადამიანს ბოროტის სიტყვებით რომ იმართავთ, ბოროტად ვაქცე. ანუ ღმერთმა დაგვრო ცოტა, მიმოქმედოთ, კეთილად ვაქციოთ ჩვენი თავი პირველ რიგში თითოეულ და ღმერთმა დაგვრო ცოტა ორივე ქალბატონებო რა. მეტმა დაგლოცოთ თელი სულიერები თუ ძალიან დიდი მადლობა ურმესი მადლობა მოდით სკაიპითაც არის ზარი ბარემ მივიღოთ ესეც გავათავისუფლოთ ჩვენი მსმენელები და შემდეგ აუცილებლად გაგაგრძელებინებ თქვენს აზრს მოგესალმები და გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდება გამარჯობათ მივესალმები ქალბატონ ასმათს ჩემი ერთ-ერთი ფავორიტია მიმდინარე არჩევნებზე ვართალია სულ ცოტა ხანია რაც გამოჩნდა ქართულ პოლიტიკაში მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეს იყოს თავის სიტყვას და როგორც იქნება ქალიავა ესა ქვეყნის სათავეში რა ეგ გვიშველის მარტო რა ეხა ნარნიიდან გირეკავთ მე და მთელი ნარნია მხარს გიჭერთ და იქეთ კრიპტონელები გვიერთდებიან კიდე და ყველაფერი კარგად იქნება აი გოთებიდან და ბატონო დანიიდან არის ზარიო და როგორ ჩანს კავშირი გაწყდა არაუჩას ხდება ხოლმე დანიიდან ხშირად ალბათ ოჯახთან ერთად გვიყურებდა ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის ყოველ შემთხვევაში თქვენი მხარდამჭერი ზარი იყო ნამდვილად არა მე როცა ამ ნაბიჯზე მიდიხარ ყველაფერს უნდა ელოდე საერთოდ ეს ბუნებრივია და მე ხება დიდებას არასოდეს არ ველოდი არავისგან პირიქით რაც უფრო მეტი იქნება ოპონენტი მით უკეთესია ჩემთვის და იცით რა შეასაქმე როცა ეროვნული მოძრაობა დაიწყო მე მაშინ ყავდა მეოთხე ბავშვზე ველოდებოდი მე ვიყავი მაშინ ეროვნული მოძრაობის მხარდამჭერი, მაგრამ აქტიურად ვერ ვიყავი, იმიტომ რომ სამი პატარა მცირეწლოვანი შვილი მყავდა და ერთ ველოდებოდი უკვე, მაგრამ ამას არ ჩაოვლია ჩემთვის ფერდით, იმიტომ რომ შემთხვევით მე არ ვიტყვი რომ აი იქ ვიყავი და რაღაც, მაგრამ იქვე ვცხოვრობდი რუსთაველის გამზირთან ახლოს, დილით შემამეუღლემ გაიყვანა ბავშვები რუსთაველზე და სამი ბავშვი მომეწამლა როცა ქუჩებს რეცხავდნენ და მე რომ მოვიდა სახში მე გავრეცხე იმათი ქურთუკები და ამაზე ლაპარაკი არ მინდოდა დღეს აკობიევდიში მაგრამ საღამოს უკვე ძალიან ცუდად ვიყავით სულ და ფაქტიურად მეც ჩემი ჩემთვისაც ძალიან ძიმეთა და ის სამი შვილი მომეწამლა და ძალიან ცუდად ვიყავით აი მე რა გითხრეს ექიმებმა რომ უნდა გავსულიყავით ქალაქიდან წავედით ჩემდე დამთებთან ჭიათურაში იქ მივდიოდი წარამარ აი ბავშვები კრუნჩხაში ვარდებოდნენ ყოველ დღე თითქმის მიმყავდა ზედიზე და მერიაბაშიძე იყო ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი და მითხა ღმერთი ხო არა ვარ ექიმი ვარო და რას მოყავს ამ დახოცილ ბავშვებს მე ვერ გაგიცოცხლებო მითხრა მე რა უკვე ვიმშობიარე და მშობიარობის შემდეგ მე თვითონ ჩავარდი კრუნჩხებში მე მის ბავშვი ჩამივარდა და ასეთ დღეში ვიყავ პერმანენტულად თითქმის ერთი პერიოდი და ამ დროს მოგვისტრეს გერმანელმა ექიმებმა და
ну махсовс როცა ჩამოვიდნენ რაღაც ჩამოვიდნენ მედიკამენტები ჩამოვიტანეს მედიკამენტები და მიცხრეს თუ კიდე განუმეორდებათ ასეთი მდგომარეობა ჩვენ წაგიყვანთ გერმანიაშიო მაგრამ ღვთისწყალობი არ დაგვჭირდა გერმანიაში წასვლა უმკურნალეთ ბავშვებს მე ძალიან ძიმე პერიოდები გადავიდე გეუბნებით მე რაც იყო ჩემი ქვეყნის ტკივილი ის ჩემ ოჯახსაც იყო ყოველთვის მაგრამ ამაზე მე დღეს საუბარი არ მინდა ჩემთვის დიდი ტკივილი იყო ის სიტუაცია რაც შეიქმნა ქვეყანაში მაშინ დიდი ტრაგედია იყო ჩემთვის ეროვნული დაპირისპირება და მე არასოდეს ამდგარ ვარ იქ როცა ქართველი ქართველს უპირისპირდებოდა და ლანცხავდა დღესაც ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ტრაგედია და მე მინდა გამოვაცხადო სრული პასუხისმგებლობით ერთადერთი ჩვენ გვიშველი საქმის კეთება და არა ერთმანეთის ლანძღვა და საქმის კეთება არის ის რომ ჩვენ დავალაგოთ ჩვენი ქვეყანა. ეხლა ბიუჯეტზე რომ მიდგა საქმე, წეღან საუბრობდი სტუდენტურ სესხებზე. სტუდენტური სესხები, აი ეს გრანტები ბიუჯეტიდან რაც გადის და არაფერი მოგება თითქმის არ ჩება სახელმწიფო ზამისგან, ეს უნდა გადავიდეს სესხით სახით, უპროცენტო სესხი უნდა გაიცეს სტუდენტზე. ეს სტუდენტი რომ ისწავლის 4 წელიწადი, შემდეგ უკვე 6 თვის შემდეგ უნდა დაიწყოს ამ სესხის გადახდა რაღაც პროცენტით და ეს უნდა დადგინდეს კანონით. ეს კანონპროექტი ჩვენ ქონდა დაწერილი 2002 წელს და დღეს მაშინ არც ევროკავშირი იყო, არც სახელმწიფო ბანკები იყო ისევ და ეხლა უკვე სხვანაირადაც შეიძლება დაალაგდეს უბრალოდ ამას უნდა გაკეთება შემდეგ პარლამენტში და მარტო მე ამას და მარტო თქვენ თუ არ იქნა მთელი კონსენსუსი ვერ გავაკეთებთ ხომ თვითონ პარლამენტში რო შედის კანონპროექტი 1000 წნეხს გადის და 1000 თქვენც ხო იცით რა არის ეს კანონშემოქმედება მაგრამ აი ეს უნდა დადგინდეს მე იმ რეალობასთან დაკავშირებით რაც არის დღეს სახელმწიფო ბიუჯეტში უკვე დაიწყება 1 2 ან 10%-ით რო იყოს ამის გადახდით როცა დასაქმდება 6 თვე ჭირდება იმისთვის რომ დასაქმდეს და დაიწყება მე ამის გადახდა ყოველთვიურად მაგრამ აი თუ აქ არის უკვე ჩადებული დემოგრაფიული საკითხი თუ გაუჩნდება ქალს ერთი თუნდაც ერთი ბავშვი ესე თუ გათხოვდება დაქორწინდება ა რაღაც პროცენტი ამას ეხსნება ამ შემთხვევაში თუ ანუ ეს მოდით ესე კონკრეტულად ნუ შევავთ იმიტომ რომ აი მე კიდე ზოგადად გასაგებია იმიტომ გეუბნები ასე კონკრეტულად იმიტომ რომ ეს თუ არ დავაკონკრეტე ეთყობა გონიათ რომ მართლა რაღაც ციდან ჩამოფრენილი ვარ და არაფერი არ ქალბატონო ასმათ აი ესეთი ნიკით ბიბი არის მომხმარებელი ფეისბუქის და ძალიან თბილ სიტყვებს ამბობს თქვენი მისამართით უბრალოდ მოსაზრებასაც გამოთქვამს ძალიან მონდომებული ქალბატონია ვესალმები გმირი დედაო უერთდები სული და გულით ნამდვილად ესეა მაგრამ არ მგონია რომ შეძლოს ჩვენი ქვეყნის დალაგება სუსტია ამ ხრივ წალეკავენ და ნუ გაუჭერდებაო ჩემი აზრით მისი მოღვაწეობა ვიწრო სფეროს უფრო წაადგება მაგალითად მრავალშვილიანი დედების ასოციაცია ან სხვა რამ ამდაგვარი წარმატებებს უსურვებ ისეო და მოდი ზარიც მივიღოთ და შემდეგ უკვე თქვენ მოგცემთ საშუალებას 5 წუთი გადაგვჭა და მხოლოდ თქვენთან ვისაუბრებ მოგესალმები და გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობა ალო დიახ ბრძანეთ ეთერში ხართ გამარჯობა მინდა ჩემი აზრი მოიხსენოთ საკითხობაზე მე მგონი ეს იგი შეთქმული პიონერების მონაწილეობა ასეთ მაღალ პოსტებზე ეს არის კანდიდატების ხიდან მაღალ თანამდებობის აგრეთვე უპატრონობა როგორ შეიძლება პოლიტიკაში გავთავისუფლებელი პირი ვის არ უნდა იყოს ეს კენჭი იყოს ესეთ წამყვან პოსტებზე მე მგონი ერთი ეტაპი რაღაც სხვაეს უკონდეს გავლილი პოლიტიკაში რომ შემდეგ უფლება ქონდეს რომ ესე იგი მიიღოს რომაც რატო ეს რაღაცა კანონი ხო არ არსებობს ამისი ხო და ეს კანონი არ ვიცი ხა წინათავობა მიიღო თუ ანთავობა პოლიტიკაში მიიღოს ესეთი შემოლობა რომ სულიერ შემთხვევაში საზოგადოებისთვის უცნობი პირმა მიიღოს მონაწილეობა ასეთ მაღალ გინდა პრეზიდენტი იყოს გინდა პრემიერ-მინისტრი და გინდა სხვა მე მგონი ეს უბრალოდ შემოლობა ჩემი აზრით ასეთი არის კარგი, დიდი მადლობა ეს თქვენი აზრია. ჩემი აზრით ესე არ არის. უბრალოდ ჩვენი ბედნიერება სწორედ ეს არის, რომ თანასწორნი ვართ არჩევანში ყველანი. ნებისმიერი მოქალაქე ჩვენი ქვეყნის. ჯერჯერობით ეს არის ჩვენი მონაპოვარი და ამას მაინც ვცეთ პატივი და გაუფრთხილდეთ, რა ვიცი. ერთით რა, დემოკრატიულ საზოგადოებაში. 2 წუთიღა დაგვრჩა და გის. დემოკრატიულ საზოგადოებაში ეს კითხვა არც უნდა დაისვას. გამაზნო მაკა მე მგონია, იმიტომ რომ შეზღუდული არ უნდა იყოს, მე ასე ვფიქრობ, არც კაცი, არც კაცი, არა ვინ არ უნდა იყოს შეზღუდული ამ თანამდებობაზე იქნება თუ რაც იქნება. იცით, უბრალოდ არ უნდა დადგეს ეს საკითხი, ისე უნდა მოაწყოს
მოაწყონ პოლიტიკოსებმა ეს ქვეყანა, რომ არ უნდა დადგეს ეს საკითხი დღის წესრიგში, არ უნდა დაჭირდეს. ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით თუ გაინტერესებთ, დედა უნდა იყოს დაცული ქვეყანაში ყველანაირად, ბიზნესი უნდა იყოს დაცული. აი მე მაშინ არ უნდა დამჭირდეს იმაზე ფიქრი, რატომ არ არის ჩემ ქვეყანაში ან ბიზნესი დაცული, ან ქვეყანა აწყობილი. ჩვენ თქვა ნახევარი გადაგვჭა ემიგრაციაზე ვეღარ კითხეთ. მოდი თუ მითხარით, რა საპირებთ აი იმ შემთხვევაში თუ გახდეთ პრეზიდენტი, ემიგრაციას რა საპირებთ? ერთი წუთი დაგვჭა ძალიან მოკლედ. აი გეუბნებით, აი ის სისტემები თუ დაალაგდება ქვეყანაში, ეს ქვეყანა იქნება საამო საცხოვრებლად. მე ამაზე გეუბნებით სრული პასუხის მგებლობით. იმიტომ რომ ჩვენ ახლა თუ ეთერს გარეთ ვისაუბრებთ, მე უფრო კარგად აქ არ მომესა, იმიტომ რომ ფორმატი არის, არა გასაგებია, მაგრამ ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, კითხვა პასუხი და რაღაც რომ მოდის, უბრალოდ არ მომეცა იმის საშუალება, რომ მესულად მეთქვა, არ გასაგებია, მაგრამ იცით რა შეასაქმე? ამ ქვეყანაში თუ დაალაგდება ისე, როგორც ჩვენ ვამბობთ ეს ქვეყანა, უკვე ემიგრანტები აქეთ წამოვლენ პირიქით. ძალიან დიდი, იმიტომ რომ ემიგრაცია არის ერთი წუთი და დავემშვიდობები მაყურებელს. დიახ, დიახ, იმიტომ რომ წამები გადაგვჭა და გავფიშავ. იმიტომ რომ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩემს მაყურებელს, ვინც მე გამაკრიტიკა, იმას უფრო დიდ მადლობას უწევდი, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული, რომ შემდეგში უფრო შემართებით ვიბრძოლო ამ პოსტისათვის, თუ პოსტის ისათვის არა, ამ ქვეყნის მოწყობისათვის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. პრეზიდენტობის კანდიდატი ქალბატონი ასმათ მაჭავარიანი ბრძანდებოდა ჩვენი სტუმარი. ეს იყო მედია კავშირი ობიექტივი, გადაცემა დიალოგი პირდაპირ ეთერში. მე გახლავართ ჟურნალისტი მაკა, რაზმაძე და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გმადლობთ.